ეთერში ახალი ერთზე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად საღამომშვიდობის. მოსკოვში ქართველი გენერალი რომან დუმბაძე მოკლეს. Უცნობმა პირებმა მას მაშინ ესროლეს, როცა რუბლევსკის ავტომაგისტრალზე მოტოციკლით რა დაადრილდებოდა. თვითმხილველების განცხადებით უცნობებმა შემთხვევის ადრილის როლისთანავე დატოვეს, რომან დუმბაძე ადრილზე გარდაიცვალა. 2004 წელს აჭარაში განვითარებული მოვლენების შემდეგ საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალმა ბათუმის 25 ბრიგადის მეთაურმა საქართველოს პრეზიდენტს დაუმორჩილებლობა გამოუცხადა და კონფლიქტში ასლან აბაშიძის მხარე დაიკავა. ქართული სპეცსამსახურების მიერ დაპატიმრებულმა გენერალმა იზოლატორში დიდი დრო გაატარა. 2008 წლის აგვისტოს მოვლენების შემდეგ საქართველოს ხელისუფლებამ გენერალი დუმბაძე იმ 12 ქართველ სამხედრო მოსამსახურეში გადაცვალა, რომლებიც რუსებმა ფოთისპორტში დააკავეს. 2010 წლიდან ქართველი გენერალი რუსეთის მოქალაქე იყო. მეცხრე არხისთვის ამ დრომდე უცნობი რჩება იმ ადამიანის ვინაობა, რომელიც უხვალ ავტოავარიის დროს დაზარალდა. ექიმები უპრეცედენტო შემთხვევაზე საუბრობენ. ჩვენს გადამღებჯლებს ავადმყოფოში განუცხადეს, რომ უგონო მდგომარეობაში მყოფმა პაციენტმა მათ თავისი ვინაობა გაუმხილა. დაზარალებული საავადმყოფოში მალხაზ ბიჩინაშვილის სახელით არის რეგისტრირებული. რამდენიმე საათის წინ ინდოროყვა სახელობის კლინიკის მიმდებარე ტერიტორიაზე მეცხრე არხის თანამშრომლებმა პრეზიდენტის ადმინისტრაციის მანქანა დააფიქსირეს. აღსანიშნავია, რომ მეცხრე არხს უარი განუცხადეს ინციდენტის დროს დაშავებული პაციენტის მკურნალობის ხარჯების დაფარვაზე. ტელევიზიის თანამშრომელს, რომელმაც დაშავებული მოქალაქის მკურნალობის ხარჯების დასაფარა დოკუმენტაცია ითხოვა, განუცხადეს, რომ პაციენტის მკურნალობის ხარჯებს სახელმწიფო დაფარავს. საუნივერსიტეტო საავადმყოფოს ბუღალტერი ვერ ასახელებს იმ მიზეზს, რატომ არ შეუძლია ტელეკომპანიას ინციდენტის დროს დაშავებული პაციენტის მკურნალობის ხარჯების დაფარვა. რატომ აფინანსებს სახელმწიფო? მიზეზი არ აქვს. მოსახლეობის გაჭირვებული გაურკვეველი პაციენტი, რომელმაც რატომ არ შევა მეცხრე არხმა დააფინანსოს მაშინ, იმიტომ რომ მოხდა მეცხრე არხის თანამშრომლობა. მეცხრე არხს შეუძლია დააფინანსოს შემოძვირფასო, აგერ გაჭირვებული პაციენტები არიან. არა, ეს ამბავი მოვიდა მეცხრე არხის თანამშრომლოს და სხვა გაჭირვებული პაციენტებზე არ არის აქ ლაპარაკი. ისიც რო გაჭირვებულია. ახლა კონკრეტულად. ისიც პაციენტია და ისიც გაჭირვებული. ის სახელნაგური ერთიც არის პაციენტი. რაც წამოწდა იმით. წუხალ მომხდარი ავტოსარგზაო შემთხვევის გამო მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელი მოწმის სტატუსით დაკითხეს. თამარ რუხაძემ გამოძიებას ვრცელი ჩვენება მისცა. რუხაძე ამჟამად თავისუფალია. დაბარებული ვიყავით ავტოსარგზაო შემთხვევაზე, რომელიც მოხდა გვიან ღამით. თამარ რუხაძე დაიკითხა მოწმის სახით, მან მისცა სრულყოფილი ჩვენება აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით და იგი თავისუფალია. ნარკოლოგი ორმა ტესტმა დაადგინა, რომ თამარ რუხაძე მანქანას აბსოლუტურად ფხიზელ მდგომარეობაში მართავდა. ავტოსარგზაო შემთხვევა წუხალ ღამის პირველის ნახევარზე ლაგუნა ვერესთან მოხდა. სუბარუს მარკის ავტომობილი, რომელსაც მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელი მართავდა, ფეხით მოსიარულეს დაეჯახა. მალხაზ ბიჩინაშვილი, რომელმაც სხეულის მძიმე დაზიანება მიიღო, ინდოროყვას კლინიკაშია მოთავსებული. ლერი უშარაშვილი, რომელიც ბიჩინაშვილთან ერთად რძის სახიფათო მონაკვეთს კვეთდა, ავტოსარგზაო შემთხვევის მიზეზად მათი მხრიდან დაუდევრობას ასახელებს და აცხადებს, რომ ორივე მათგან ინასვამ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ. ავტოსარგზაო შემთხვევა წუხელ გვიან ღამით გმირთა მოედანზე მოხდა. სუბარუს მარკის ავტომობილი, რომელსაც მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელი თამარ რუხაძე მართავდა, ქვეითად მოსიარულე შეეჯახა. შემთხვევის შედეგად მალხაზ ბიჩინაშვილმა სხეულის მძიმე დაზიანება მიიღო. ბიჩინაშვილთან ერთად მზის სახიფათო მონაკვეთს ლერი უშარაშვილიც კვეთდა, თუმცა უშარაშვილის შემთხვევის შედეგად არ დაზარალებულა. პივა უნდა დაგველივნა. მოვდიოდით და ნასვები ვიღავით და გვერდიდან გამიქრა უზებ. სად იყავით? სად მოხდა ეს? აი ეს როგორც გადმოვედით, აი როგორც გადმოვედით, ახლა ნასომი ვარდობ. თქვენი თანხლებით ნასომი იყო? ხო. ერთად ვიქეიფეს რა მე. როცა იყვანოს ცოცხალი. ნასომი იყო ეს მოქალაქე? ვერც მაგას დაგიდასტურებ, სუნით და ეგეთ სიმპტომები არ ქონდა. იწო უბრალოდ გზისავალნა. მარტო იყო თუ? გზიდან გადავიდა. კი, გადადიოდა და უბრალოდ მოხდა. თავი გადადი გზიდან, თუ შეიძლება გზიდან გადადი და იქიდან გაიღეთ ინტერვიუ. გმირძავთ. იქიდან როგორ ავიღოთ? გადადით რა, ეხლა ერთი შეჯახება მოხდა და ეხლა მეორე შეჯახება გინდა თქვენზე მოხდეს, გადავბრძანდით და იქიდან გადადით რა. ლერი უშარაშვილი მეცხრე არხისათვის მიცემული ინტერვიუს შემდეგ შემთხვევის ადგილიდან სამართალდამცველებმა წაიყვანეს. უშინდელი ღამის მერე მისი მოძებნას გაჭირდა. ჩვენი მისვლისთვის იყო ძალიან ძიმე პაციენტი, არის ტრავმული შოკი, არის ქალატვინის დაზიანება, გულმკერდის და მოცლესფროს ორგანოების დაზიანება. მდგომარეობა როგორ ფასდება? კრიტიკულია? კრიტიკულია, მდგომარეობა კრიტიკულია. ნასვამ მდგომარეობაში იყო თუ არა? ალკოჰოლის სუნი შეინიშნებოდა კი.
ნარკოლოგიურმა ტესტმა დაადგინა, რომ თამარუხაძე მანქანას აბსოლუტურად მხიზელ მდგომარეობაში მართავდა. თამარუხაძესთან ერთად ავტომანქანაში მეცხრე არხის თანამშრომლებიც იმყოფებოდნენ: მალხაშ ჭკადუა და ირაკლი აფსნაძე. ისინი რუხაძესთან ერთად ნარკოლოგიურ დისპანსერში გადაიყვანეს. მათ ალკოჰოლური და ნარკოტიკული ტესტი ჩაუტარეს. ჭკადუას და აფსნაძეს მსუბუქი ალკოჰოლური თრობა დაუდგინდა. დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსმა მედიაჯისთან პირველი კომენტარი გააკეთა და აღნიშნა, რომ დაზარალებულის მდგომარეობა ძალიან მძიმეა და ფართობრივად გადარჩენის იმედი აღარ არის და თუ პაციენტი გარდაიცვალა, შესაბამისი მუხლი ამოქმედდება. შოთა უტიაშვილმა მედიაჯისთვის მიცემული კომენტარი, სადაც პაციენტის მდგომარეობაზე საუბრობს, მეცხრე არხთან უარყო. საავადმყოფოს პერსონალს ვესაუბრეთ მას შემდეგ, რაც ბატონმა შოთამ მოგცა კომენტარი. სავარ მაქსიმუმ 1 საათის მერე, მინიმუმ 9 საათის შემდეგ. გითხრა, რომ მიმდინარეობდა გამოკვლევები, გამოკვლევებს უტარებდნენ პაციენტს და კონკრეტულად მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ კომენტარს ვერ გააკეთებდნენ, რადგან არ ჰქონდა სამედიცინო დასკვნები ჯერჯერობით. მედიაჯის ჟურნალისტის თქმით, შოთა უტიაშვილმა პაციენტის მდგომარეობაზე დასკვნები მანამდე გააკეთა, ვიდრე პაციენტის სამედიცინო გამოკვლევა დასრულდებოდა. დღეს დილიდან ხალხმრავლობა იყო დავით გარეჯში. დაახლოებით 2000 ადამიანმა უდაბნოს ყველა ეკლესია-მონასტერი მოილოცა, სადაც 6 მაისის შემდეგ აზერბაიჯანელი მესაზღვრების შესვლას უგზავნენ. ახალინა 6000 გარეჯელი მოწამე სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი მსვლელობაში მონაწილეობის მისაღებად სამონასტრო კომპლექსში საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩავიდნენ სასულიერო პირები. ამ წუთებში დავით გარეჯიდან ბრუნდება ჩვენი გადამღები ჯგუფი სატელეფონო ხაზზეა თორნიკე კვერენჩხელაძე, რომელიც უფრო დეტალურად ისაუბრებს იმის შესახებ, რა ხდებოდა დღეს დავით გარეჯში. თორნიკე, გამარჯობა. ჩვენ ბოდიშს ვიხდით ტექნიკური ხარვეზისთვის, განვრცობთ გამოშვებას. კოალიცია ქართული ოცნება აზერბაიჯანთან საზღვრის დემარკაციის საკითხზე ბოლო 20 წლის განმავლობაში კონკრეტული შედეგის მიუღწევლობას საქართველოს ხელისუფლების უსუსურობით ხსნის. ამის შესახებ ორშაბათის ტრადიციულ ბრიფინგზე კოალიციის პრესპიკერმა მაია ფანჯიტიძემ განაცხადა. კოალიცია ქართული ოცნება შეშფოთებულია დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ირგვლივ შექმნილი ვითარებით და ხელისუფლების წარმომადგენელთა უპასუხისმგებლო განცხადებებით. კოალიცია ქართული ოცნება შეშფოთებულია დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის გარშემო შექმნილი სიტუაციით და ხელისუფლების წარმომადგენლების უპასუხისმგებლო განცხადებებით, რაც ზაბავს ჩვენს მეზობელს და სტრატეგიულ პარტნიორ აზერბაიჯანთან ურთიერთობას. დავით გარეჯის საკითხი მაშინ გადაწყდება, როდესაც საზღვარი საბოლოოდ იქნება დელიმიტირებული, განაცხადა ტრადიციულ ბრიფინგზე საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ნიკოლოზ ვაშაკიძემ. მისი თქმით, დელიმიტაციის ამომავალ პრინციპად აღებულია საბჭოთა კავშირის დროინდელი ადმინისტრაციული საზღვარი. საბოლოო დელიმიტაციამდე ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ დავით გარეჯთან დაკავშირებით პოლიტიკური აჟიოტაჟი გამოირიცხოს. ქართულმა მხარემ გუშინ გაავრცელა ოფიციალური კომენტარი, რომლის მიხედვით დავით გარეჯთან დაკავშირებით პრობლემა მოგვარებულია და მომლოცველებსა და ტურისტებს უდაბნოს მონასტერში გადასვლა პრობლემების გარეშე შეუძლიათ. შეთანხმება მდგომარეობს იმაში, რომ მაქსიმალურად საკითხის საბოლოო გადაწყვეტამდე, ანუ დელიმიტაციამდე გაკეთდეს ყველაფერი იმისათვის, რომ გამოირიცხოს მომავალში ყოველგვარი გართულება და პოლიტიკური აჟიოტაჟი ამასთან დაკავშირებით. რაც რა თქმა უნდა გულისხმობს იმას, რომ შესაბამისი შეღწევა ამ ძეგლზე საქართველოს მოქალაქეებისთვის უნდა იყოს ნორმალური, როგორც ხდებოდა. ახლა სატელეფონო ხაზია თორნიკე კვერენჩხელაძე, რომელიც ამ წუთებში ბრუნდება დავით გარეჯიდან. თორნიკე, გამარჯობა. რა ვითარება იყო დღეს სამონასტრო კომპლექსში? მოგესალმებით სოფო. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ხალხმრავლობა იყო დილიდან დავით გარეჯის ტერიტორიაზე და მრევლმა სიმბოლურად ის გზა გამოიარა, ის ბილიკი გაიარა, რომელიც 6 მაისის შემდეგ მათთვის დაბლოკილი იყო და აზერბაიჯანელი მესაზღვრები მათ იქ არ უშვებდნენ. რომა ყველა ის ეკლესია მონასტერი მოილოცა, რომელიც მათთვის 6 მაისის შემდეგ ხელმიუწვდომელი იყო, ჩატარდა სპეციალური აღევლინა სპეციალური პარაკლისი
და ძალიან საინტერესო მომენტი იყო ის, რომ რამდენიმე ადამიანს ჰქონდა მოტანილი სპეციალური პლაკატი, სადაც ეწერა, რომ დავით გარეჯში მათთვის ეს არის იერუსალიმი. და აქვე იმყოფებოდნენ პოლიტიკოსებიც და სხვადასხვა ეპარქიის წარმომადგენლები, სასულიერო პირები. ისინი ერთხმად აღნიშნავდნენ, რომ ეს ფაქტი, ეს ერთიანობა ძალიან მნიშვნელოვანია და ერთად დგომა, და იმასაც ამბობდნენ, რომ ეს შეესაძლოა, ეს საზღვრის და მესაზღვრეების გასვლა დროებითი იყოს, რადგან იმ დროისთვის, როდესაც პარაკლისი ტარდებოდა, იქ აზერბაიჯანელი მესაზღვრეები იმყოფებოდნენ და მრევლი ცდილობდა მათთან ურთიერთობაში შესვლას, თუმცა ისინი უხმოდ იდგნენ და კომენტარს არ აკეთებდნენ. სასულიერო პირებმა ჩაატარეს, როგორც აღნიშნეთ, პარაკლისი და აღნიშნეს, რომ ასეთი ეს ერთიანობა ძალიან მნიშვნელოვანია და რომ საქართველოს არ აქვს არც ერთი გოჯი მიწა და ასაკარგი. პოლიტიკოსები ამბობდნენ, რომ საფრთხე მაინც არსებობს, შესაძლოა აზერბაიჯანელი მესაზღვრეები კვლავ ამოვიდნენ ზემოთ და მანამდე იქნება ეს საფრთხე, სანამ საზღვრის დადგენა არ მოხდება. სოფო, დიდი მადლობა. ეს იყო თორნიკეტვა რენჩხელაძე. ის ახლა ბრუნდება დავით გარეჯიდან და ვრცელ სიუჟეტს იმასთან დაკავშირებით რა ხდებოდა დღეს უდაბნოში, ცხრა საათზე მთავარ გამოშვებაში ნახავთ. სამების საკათედრო ტაძარში საკვირაო ქადაგებაზე გარდაბნისა და მარაბდის მიტროპოლიტმა მეუფე იაკობმა დავით გარეჯის თემაზე ეკლესიის პოზიცია დააფიქსირა. მისი განცხადებით, დავით გარეჯი იყო, არის და იქნება საქართველოს განუყოფელი ნაწილი და ეკლესია სისხლის ბოლო წვეთამდე დაიცავს ქვეყნის ინტერესებს. მეუფე იაკობმა ქართველ ხალხს 21 მაის დავით გარეჯში დაგეგმილ პანაშვიდზე დასრებისკენ მოუწოდა. გარეჯი ჩვენი იყო, ჩვენი არის, ჩვენი იქნება. უბრალოდ ალბათ რაღაც გაუგებრობების გამო ასეთი აჟიოტაჟი ხდება ხოლმე, მაგრამ ერთი რამეც იცოდეთ, ადრეც აღვნიშნე. ჩვენ სისხლის უკანასკნელ წვეთამდე დავიცავთ საქართველოს. ღირსი მამა დავით გარეჯელი, რომელმაც ორი სავანე დაარსა, დანარჩენ მამებს თითო-თითო სავანე აქვს დაარსებული და მამა დავითს აქ თაწმინდაზე, მამა დავითის, რომელსაც მამა დავითს ეძახით, და დავით გარეჯის მონასტერი. ნატოს ჩიკაგოს სამიტი დღეს ერთ-ერთი მთავარი განხილვის თემა იყო. პარლამენტში საკანონმდებლო ორგანოში დეპუტატებმა სამიტის მოსალოდნელ შედეგებზე ისაუბრეს. პარლამენტის თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ საქართველოს ნატოსთან ინტეგრაციის კუთხით ახლა უფრო მეტი შედეგი აქვს, ვიდრე წინა წლებში. ჩიკაგოს სამიტი დღეს საპარლამენტო ოპოზიციამაც შეაფასა. ის რაც ხდება ჩიკაგოში დღეს, გახლავთ ის, რომ საქართველო ამ დროში ამოვარდნილი კონტექსტიდან გადავიდა სრულიად კონკრეტულ გარემოში და კონკრეტულ კონტექსტში. ის, რომ საქართველო დღეს მოიხსენება ასპირანტ ქვეყანად დასავლეთ ბალკანეთის სამ სახელმწიფოსთან ერთად, ნიშნავს იმას, რომ საქართველო უკვე სრულიად კონკრეტულად განიხილება იმ ქვეყნების რიცხვში, რომელიც პირველივე გაფართოების ტალღის დროს შესაძლებელია გახდნენ ნატოს წევრები. ჩვენთვის სასიცოცხლო მნიშვნელოვანია, რომ ნატოს სამიტმა და მისმა საბოლოო დოკუმენტმა, ეგრეთ წოდებულმა კომუნიკემ, დააფიქსიროს აბსოლუტურად კაფიოთ ის კონკრეტული მექანიზმები, რომლითაც საქართველო საბოლოო ჯამში გაწევრიანდება ალიანსში. პარლამენტი კონსტიტუციაში ცვლილებებს ევროკავშირის წევრი ქვეყნის მოქალაქეებთან დაკავშირებით ხვალ უკვე მესამე მოსმენით დაამტკიცებს. ქრისტიან დემოკრატებისა და მართველი გუნდის ერთობლივი ინიციატივა შემდეგი რედაქციით ჩამოყალიბდა. ევროკავშირის წევრი ქვეყნის მოქალაქე, რომელიც ბოლო 5 წლის განმავლობაში საქართველოში ცხოვრობდა, მას პოლიტიკური უფლებები და არჩევნებში მონაწილეობის უფლება მომდევნო 3 წლით მიენიჭება. ამით მე მგონი, რომ ყველანაირი სპეკულაცია, რომ ვიღაცას ებლოკება საარჩევნო უფლება, ვიღაცას ასე ვთქვათ, ვიღაცაში ხელს უშლიან, ამით ეს გაქარწყლდება. კოალიცია „ქართული“ ოცნება გორის მოსახლეობა შეხვდა. დემოკრატიული საქართველოს ლიდერმა ირაკლი ალასანიამ შეკრებილ საზოგადოებას ოქტომბრის არჩევნებში გამარჯვებისა და ხელისუფლებაში უმრავლესობით მოსვლის შემთხვევაში სამომავლო გეგმები გააცნო. ნომერ პირველ პრიორიტეტად სოფლის მეურნეობის განვითარება დასახელდა. ალასანიას განცხადებით, განვითარდება განათლებისა და ჯანდაცვის სისტემები, ასევე საქართველოში შეიქმნება დამოუკიდებელი სასამართლო. კამპანია რო გამოცხადდება, დაიწყებს შეხვედრებს რეგიონებში საკუთარ მოსახლეობასთან, ყველა რეგიონში ჩავა და ბუნებრივია იქ საუბარი იქნება ჩვენს მთავარ ხედვაზე. საქართველო როგორ გავხადოთ სამართლიანი, საქართველო როგორ გავხადოთ განათლებული, საქართველო როგორ გავხადოთ ეკონომიკურად წელში გამართული. ესეთი შეხვედრები გაგრძელდება. უახლოეს მომავალში ბატონი ბეძილა ჩამოვა.
ფიქრობ ეს წამოწევა მოხდეს და ხალხისათვის რაღაც მართალი სიტყვის თქმა, რომელიც დეფიციტი გახდა სამწუხაროდ. ახლა ჩვენამ ცოტა გვიან მოვედი და ბოლომდე ვერ მოусმინე და თავიდანვე ვერ მოусმინე და რაც მოусმინე ძალიან კმაყოფილები ვართ. იქნებ გეშველოს რამე. ერთი წელი ოპოზიციის არციის დაშლიდან წარმომადგენლობითი სახალხო კრების წარმომა 2011 წლის 21 მაისი დაიხსენეს. კრების ერთ-ერთი ლიდერი ნინო ბურჯანაძე ცალკეულ პოლიტიკურ ძალებთან მოლაპარაკებებზე საუბრობს და ხელისუფლება შაშანდელ შეცდომაზე მიუთითებს. კრების მხარდამჭერებთან ერთად სასტუმრო შერატონში შეკრებილმა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებმა შაშანდელი არციის დარბევა შეაფასეს და ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩევლების ხმების დაცვაზე ისაუბრეს. აღნიშნავთ იმ დღეს, როდესაც მიუხედავად უპრეცედენტო ტერორისა ხელისუფლების მხრიდან 30,000-ზე მეტი ჩვენი თანამემამულე გამოვიდა თავისი პროტესტის გამოსახატავად და საბრძოლოლად. საზოგადოებას ჰქონდა შანსი იმისა, რომ ამ დამნაშავე რეჟიმისაგან განთავისუფლებულიყო ქვეყანა, თუმცა სამწუხაროდ ეს შანსი გამოყენებული არ იქნა. ჩვენ ვართ აქ ამიტომ, რომ გმობთ იმ ძალადობას, იმ სიმხეცეს, მოდით პირდაპირ ესე ვიტყვი, რომელიც ვიხილეთ საკუთარი თვალით 26 მაისს. მე ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ 7 ნოემბერსაც კი არ მინახავს ისეთი სისასტიკით ნაცემი ადამიანები, როგორიც ჩემი თვალით ნახე 26 მაისის ღამე. კოალიცია ქართული ოცნების პრესპიკერი მაია ფანჯიტიძე არ გამორიცხავს, რომ 27 მაისს დაგეგმილ არციას პროვოკაციები მოყვეს. მისი განმარტებით ხელისუფლების მიერ ორგანიზებული პროვოკაციებისგან კოალიციის თავდაცვის მექანიზმი, პროცესის საჯაროობა და გამჭვირვალობა. ეს არის ჩვენი თავდაცვის მექანიზმი, ასევე ხალხის შეგნება, რომ არ წამოვიდგონ პროვოკაციაზე, თორემ ხელისუფლება ყველაფერზე წამსვლელი და ხელის მომწერია, განაცხადა ფანჯიტიძე. ჩვენი თავდაცვის მექანიზმი არის პროცესის საჯაროობა და გამჭვირვალობა. იქნება ძალიან ბევრი ჟურნალისტი, რომლებიც შეეცდებიან, რომ ყველაფერი დააფიქსირონ, რაც მოხდება. რასაკვირველია, პროვოკაცია გამორიცხული არ არის. თბილისის ჰამფარი გუდიაშვილის მოედანზე სადღეღამისო მორიდეობას აწესებს. ორგანიზაცია 24-საათიან რეჟიმში დააკვირდება გუდიაშვილის ორ ნომერში მდებარე ყოფილი ლიტერატურული საქართველოს რედაქციის შენობაზე მიმდინარე სამუშაოებს. შენობის აივანი მთლიანად მოხსნილია, სახურავის ნაწილი აღდილი. თბილისის ჰამფრის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ თბილისის განვითარების ფონდმა შეთანხმება დაარღვია და შენობის რეაბილიტაციის ნაცვლად დემონტაჟის პროცესი დაიწყო. ირაუ მაგნატ გუდიაშვილის მიერ დათირეებული კომპანიის წარმომადგენელი კი აცხადებს, რომ დღეს შენობაზე მიმდინარე სამუშაოები შეჩერდა. გავითვალისწინებთ არქიტექტორების და რესტავრატორების ყველანაირ მითითებას და ერთ ნამდვილად შემიძლია დასაბუთებულად თქვა და დაგკვირდეთ, რომ შენობა აღდგება პირვანდელი ფორმით. დღეს საღამო შეგვა განცხადება მშენებლობის შეჩერების შესახებ. ახლა არაოფიციალურად ჩვენი ძალით გვაქვს გაჩერებული მშენებლობა, მაგრამ სასამართლოს ძალით მშენებლობა უნდა გაჩერდეს და ხვალდილით შევიტან სარჩელს იმის შესახებ, რომ დაისაჯონ, აი ამ რაც ჩაიდინეს, ეს უკანონო დემონტაჟისთვის და ძეგლის დაზიანებისთვის, ვინც ეს ჩაიდინა, ის უნდა დაისაჯოს. ანატლიაში ჩერქეზთა გენოციდის მსხვერპლთა ხსოვნისადმი მიძღვნილი მემორიალი დაეხსნა ცერემონიას. ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ისრაელიდან, თურქეთიდან და სირიიდან ჩამოსული ჩერქეზები ესწრებოდნენ. მემორიალი ჩერქეზული დიასპორის წარმომადგენლებთან ერთად სახელმწიფო მინისტრმა დიასპორის საკითხებში პაპუნა დავით და უმრავლესობის წევრმა ნურძერ წიკლაურმა გახსნეს. მემორიალის ავტორია ყაბარდო ბალყარელი ხელოვანი ჰუსენ კოჩესოკოვი. ძეგლის გახსნა ზუსტების ადგილობრივ ბიუჯეტს 265,000 ლარი დაუჭდა. ჩერქეზული დღეებისადმი მიძღვნილი ღონისძიებები ანარლიაში ხვალაც დაიმართება. ისტორია ჩერქეზი ხალხისა განსაკუთრებული არის ეს ტრაგედია, რომელიც დაატყდა ჩვენს მოძმე ჩერქეზ ხალხს თავს. ჩვენ ისევე როგორც ყველა პროგრესულ ადამიანს გსურს უკეთესისკენ ვისწრაფოთ, მიუხედავად ყველა უარყოფითი მომენტისა, რაც ბოლო 20 წლის განმავლობაში ჩვენს ხალხებს შორის იყო. ის, რომ შექმნისა და პროგრესისკენ პირველი ნაბიჯი საქართველოში გადაიდგა, ჩვენთვის ძალიან ნიშანდობლივია. ისტორიულ ყაბარდოს და საქართველოს ყოველთვის ჰქონდათ მჭიდრო მეგობრული ურთიერთობა. ის, რომ ჩვენ შევძელით ისტორიის ფურცლების გადაშლა და მეგობრობისკენ სვლა, მნიშვნელოვანი ნაბიჯი არა მხოლოდ ჩერქეზების, არამედ ჩრდილო კავკასიის ყველა ხალხისათვის. ტელეკომპანია პირველი სტერეოსა და სტერეო პლუსის თანამშრომლებს ტელეკომპანიის ოფისში კვლავ არუშებენ. ისინი შესაბამისი სით მხოლოდ რეოფიზიტის ინსტიტუტის თანამშრომლებს ატარებენ, რომლის შენობაშიც პირველი სტერეო და სტერეო პლუსია განთავსებული. დაცვის სამსახურის წარმომადგენლების თქმით, ისინი პირველი სტერეოს ახალი დირექტორის ვასილ კობაიძის წარმომადგენლის გიორგი ყავლაშვილისგან მიიღებენ შესაბამის მითითებას და მხოლოდ ამის შემდეგ გადაწყდება შეუშვებენ თუ არა შენობაში ტელეკომპანიის თანამშრომლებს.
ჩემ თანამშრომლებს ვეტყვი, რომ არავითარ შემთხვევაში არავითარ პროვოკაციას არ აყვნენ, არავითარ შემთხვევაში ფიზიკურ კონტაქტზე არ წავიდნენ პროფესიონალ რაზმელებთან. რაც შეეხება ჩემს ქმედებას, მე ვაგრძელებ ბრძოლას ყველა კანონიერი გზით. დილით ჩვეულებრივად სამსახურში მოვედით, ჩვენ მოვალეობას ვასრულებთ, მუშაობთ ტელეკომპანია პირველ სტერეოში. მაგრამ სამწუხაროა ის, რომ შიგნით ვერ შევდივართ. კონტაქტი არანაირი არ ქონია საერთოდ. საარჩევნო სიების დაზუსტების კომისია განახლებულ საარჩევნო სიებს საზოგადოებას 1 აგვისტოს წარუდგენს. ბამუკო კაციტაძემ აღნიშნა, რომ ეს არის სიების დაზუსტების ერთადერთი კომისია, რომელშიც ხელისუფლება უმრავლესობით არ არის წარმოდგენილი. კაციტაძის თქმით, საარჩევნო სიების დაზუსტებისთვის მიმდინარე პროექტმა კარდატა, რომელიც ერთი თვის წინ დაიწყო და კიდევ ერთი თვე გაგრძელდება, შედეგი უკვე გამოიღო. მიუხედავად იმისა, რომ მოსახლეობის დაახლოებით 2% უარს ამბობს კარდატარის წარმომადგენლებთან ურთიერთობაზე, მრავალი დარღვევა გამოვლინდა და მათ აღმოსაფრულად კომისია არ ეულად მუშაობს. შემაჯამებელი რეკომენდაცია შესაძლებელია 2012 წლის არჩევნებისას. ამომრჩეველთა ერთიან სიაში უკვე გაჩნდა მონაცემები გარდაცვლილთა თაობაზე, უკვე გაჩნდა მონაცემები არალეგალურად საზღვარგარეთ გასულთა თაობაზე, უკვე გაჩნდა მონაცემები ეგრეთ წოდებული მიწერის თაობაზე და პლუს დასტატუსება განხორციელდა მოქალაქეებისა იმ სხვა სტატუსების მიხედვით, რომელზედაც მე თქვენ მოგახსენეთ. ჩუშანიშვილების 13-წლიან ოჯახს სოციალური დახმარება მოუხსნეს. მევლო ჩუშანიშვილი აცხადებს, რომ დახმარების შეწყვეტის მიზეზი თიანეთში ქართული ოცნების ლიდერებთან შეხვედრა გახდა. მისი ვეთქმით, ადგილობრივმა ხელისუფლებამ არჩევნებში მხარდაჭერის სანაცვლოდ ჩუშანიშვილებს ასლარიანი შემწეობის დანიშნა შეპირდა. ოჯახი, სადაც ჩამოსავლის ერთადერთი წყარო სოციალური დახმარება იყო, ახლა მხოლოდ მოხუცი დედის პენსიის იმედად დარჩა. იქიდან გამოვედით 5 საათზე. ხოდა 6 საათზე უკვე სახლში მომადგნენ 2 აგენტი და მითხრეს, რომ უნდა შეგამოწმოთო და შემომოწმეთ მეთქი. ყოველ სამთვეში ერთხელ როგორ შეიძლება მეთქი, რომ შემომოწმო მეთქი. Ну მოგვეცით ხმაო რა თქვენაო, მე ვიცი, რომ მრავალ ოჯახი მრავალი ისახარო. 13 ნიხარდ ოჯახშიო და ჩვენ მოგვეცით ხმაო. ქართული საბანკო სექტორი ეკონომიკის ხარჯზე იზრდება. ასეთი განცხადება გაკეთდა დღეს ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციაში. ასოციაციამ საქართველოს საბანკო სექტორი შეისწავლა და შედეგების საზოგადოებას გააცნო. ასოციაციის წევრების განცხადებით, მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში 19 ბანკი ფუნქციონირებს, საბანკო სექტორში კონკურენციის ხარისხი დაბალია. ასოციაცია ყურადღებას ამახვილებს კრედიტებზე, მათი თქმით, საკრედიტო რესურსის სიძვირით საქართველო მსოფლიოში ერთ-ერთი ლიდერია. ბანკებმა ფაქტობრივად ერთმანეთს შეაურიეს საკრედიტო და საინვესტიციო საქმიანობა. ისინი წილებში შედიან სხვადასხვა კომპანიების, არასაბანკო დაწესებულებების წილებში შედიან, ფლობენ სადაზღვევო სისტემებს, ორგანიზაციებს, საბროკეროებს და ფაქტობრივად მთელი საფინანსო სისტემა არის ბანკებს შორის განაწილებული, არა მარტო საბანკო საქმიანობის კუთხით, არამედ სადაზღვევო საქმიანობის კუთხით და სხვა მიმართულებით. ქართულ ბანკისა და ქართულ ჯგუფის თანამშრომლები ნინოწმინდაში ბავშვთა სახლზე ასტუმრნენ მიუსაფარ ბავშვებს, ქართულ 8 წელია ფინანსურად ეხმარება. პანსიონის საპატრიარქოს ინიციატივით საქართველოს 3 რეგიონში დაარსდა. ნინოწმინდის ბავშვთა სახლში 5-დან 18 წლამდე ბავშვები ცხოვრობენ. პანსიონი ყოველთვიურად ქართულ ბანკისგან 20,000 ლარის დახმარებას იღებს. ამასთან ქართულ ჯგუფისა და ქართულ ბანკის წარმომადგენლები წელიწადში ერთხელ პანსიონს თავად სტუმრობენ. ათი წელია თითქმის უკვე, რაც სამივე აი ამ ერთდი წარმოწყებას, რომელიც სამი მიმართულებით განვითარდა საქართველოში, ჯერჯერობით ყოველთვიურად სერიოზული დახმარება აქვს ჩვენი მხრიდან. გარდა იმისა, რომ თქვა ფინანსურად ვეხმარებით, არის ტრადიცია ქართულ ბანკში, რომ წელიწადში ერთხელ მაინც და ზოგჯერ რამდენიმეჯერ პატარა ექსკურსიებს ვაწყობ ხოლმე ბავშვებს ხვდებით. დიდ მადლობას უსწრებთ ჩვენ ქართულ ბანკს, რომ ვეხმარებიან ყველანაირად. ადრეც იყო მათი დახმარება ხოლმე ფინანსური, ისე შემოწერულობა და ძალიან დიდი მადლობა მოხარული ვარ. ეთერში ახალი 6:00-ში მიმდინარე მოვლენები. ნატო ევროპაში ანტისარაკეტო თავდაცვის სისტემის განთავსებაზე რუსეთთან მოლაპარაკებებს გააგრძელებს. ამის შესახებ ნატოს გენერალურმა მდივანმა ანდერს ფონ რასმუსენმა განაცხადა. მისი თქმით, ჩრდილოატლანტიკური ალიანსი ანტისარაკეტო სისტემაზე უარის თქმას არაპირებს. რასმუსენმა აღნიშნა, რომ ამ საკითხზე რუსეთთან თანამშრომლობა საერთო ინტერესებს პასუხობს.
ვლადიმერ პუტინმა კი ახალი მინისტრთა კაბინეტი დაამტკიცა. შინაგან საქმეთა მინისტრის პორტფელი მოსკოვის პოლიციის ყოფილმა ხელმძღვანელმა ვლადიმერ კოლოკოლცევმა დაიკავა. განათლებისა და მეცნიერების მინისტრად დიმიტრი ლივანოვი დაინიშნა ვიცე-პრემიერი და მთავრობის აპარატის უფროსი ვლადისლავ სურკოვი გახდა. მთავრობის ძველი შემადგენლობიდან თანამდებობები შეინარჩუნეს საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა, თავდაცვის მინისტრმა ანატოლი სერძიუკოვმა, სპორტის მინისტრმა ვიტალი მუტრომ და იუსტიციის მინისტრმა ალექსანდრ კანავალოვმა. ასერთი ადამიანი დაიღუპა და 70-ზე მეტი დაშავდა იემენის დედაქალაქში ტერორის შედეგად. სამხედრო აღლომის რეპეტიციის მსვლელობისას ჯარისკაცის ფორმაში გადაცმობა მამაკაცმა თავი აიფეთრა. აღლომისთვის მზადება პრეზიდენტის სასახლის სიახლოვეს მიმდინარეობდა. გაერთიანების ეროვნულ დღესთან დაკავშირებით აღლომი ხვალ უნდა გამართულიყო. იემენის შეიარაღებულმა ძალებმა 10 დღის წინ დაწყებული მასშტაბური ანტიტერორისტული ოპერაციის ფარგლებში 33 ტერორისტი გაანადგურეს. გამოძიების ვერსიით აფეთქება შესაძლოა ალ-ქაიდამ სპეცოპერაციის საპასუხოდ მოაწყო. ტაივანში 54 წლიანი პაუზის შემდეგ მზისრული დაბნელება მოხდა. ამოჩაულო ასტრონომიულ მოვლენას ათასობით ადამიანი აღკვირდებოდა. მზის დაბნელება დილის 5 საათსა და 7 წუთზე დაიწყო და წუთი და 42 წამი გაგრძელდა. სანაპირო ზოლში კი მზის დაბნელების პროცესის ხანგრძლივობა 4 წუთი შეადრინა. მომდევნო მზის დაბნელება ტაივანში 2020 წლის 21 ივნისს არის მოსალოდნელი. ირანელმა კინორეჟისორმა აზღარ ფარადმა კანის კინოფესტივალზე ევროკავშირის ფულადი ჯილდო მიიღო. 60,000 ევრო გამარჯვებულს ფილმისთვის დაშორება გადაეცა. მანამდე ამ ფილმმა რეჟისორს ოსკარიც მოუტანა საუკეთესო უცხოენოვანი ფილმის კატეგორიაში. კანის ფესტივალზე მიღებული ფულადი ჯილდოთი რეჟისორი საფრანგეთში ახალი ფილმის გადაღებას გეგმავს. ეს იყო ახალი 6-ე დღის მთავარ თემებს შემსრულებელთან ერთად 9:00-ზე ნათელაზე 7 წარმოვიდგენთ და ხვალამდე დემსრულებით მადლობა რომ გიყურეთ.